გამარჯობათ. ამ ვიდეოს ვიღებ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, კერძოდ სოფელ მახოში. ერთ კვირაზე მეტია მეტროზე მაღალი თოვლი მოვიდა და თოვლს არ გვიწმენდნენ. ანუ ვართ ჩაკეტილები. დაახლოებით 900 კომზე მეტი ვცხოვრობთ სოფელში და სადღაც 3000-4000-ზე მეტი მოსახლე ცხოვრობს. ხო და ამ 4000 მოსახლიდან დაახლოებით მინიმუმ ხო 1500 კაცი სამსახურებში დადის. აი, ქალაქის გარეუბანია ბათუმის. ძალიან ახლოს. ვერ დავდივართ სამსახურებში. გზები გაუწმენდავია. სამსახურს თავი რო დავანებოთ, ვინმე რო ცუდად გახდეს, ვერ წავიყვან ფიზიკურად. გუშინ პატარა ბავშვი, არასრულწლოვანი ბავშვი წაიყვანეს ხელით ცენტრალურ გზამდე. მახოს ხიდამდე, კერძოდ რომ ბავშვის ავადმყოფოში სასწრაფოდ წაეყვანათ. აი, დაახლოებით იქ არის სახლი რომ მოსჩანს ცენტრალური გზა, რომელიც სოფელ მახოში ბოლომდე მიყვება ეს გზა და ის მაინც რომ გაგვიწმინდონ რა, ის რომ გაგვიწმინდონ, რომ ხალხმა სამსახურებში გადაადგილდნენ. ამდენი ვალდებულებები გვაწევს კისერზე და ვერ დავდივართ სამსახურში. აი, ხედავთ ჭიშკარი, შემოსასვლელი ჭიშკარი თითქმის დაფარულია. გაყინულია ეს თოვლი, როდის ალბათ ერთი თვე არ გაშრება და ვინმე მოგვაქციოს ყურადღება. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში ვრეკავთ, არავინ არ უპასუხობს ხელხაზზე. გამგებელს ვურეკავთ, დღეს ხვალ და კი გავიდა 10 დღე ალბათ. არ ვიცი, მოგვაქციეთ ყურადღება.